Camerjoba eterșia businessi Rustavi Orzeme, jurnalisti Sofron Khaneshvili, Grigalar. Anaclis, sportis, infrastructuris, mșeneblobă, orietes, ozdot, ozdait, stabam, mamal, salsua, gamovlin, de basa, hamci, fosc, erzo, partniori. Sportis, proiectis, ganhorțiele, bizdetale, bim taurobis, economicul, sapčos, doma, zegani, hiles. Aginiș, naromamet, avze, activurat, mim dinare, ops, investori, șercevis, procesi, romelit, hamci, postan, tanamunățele, obit, ganavitare, sanaclieși, hrmat, clovani, sadguris, navsadguris, infrastructuras. Și pot razia, se vei imžele, serkin, exist modernizații, anaclis, hrmat, clovani, navsadguris, de sacatul. Aeroportabil, განვითარების proiectabil. Sapčos se gândește de bit pilișii, ახალი საერთაშორისო აეროპორტის პროექტის განხორციელება 2024-დან დაიწყება. Ახალ აეროპორტს ექნება ტრანზიტულ ლოგისტიკური ფუნქცია მაღალი დონის სამგზავრო და სატვირთო ტერმინალებით. Მომავალ წელსვე იგეგმება ევროპული მოდელის სარკინიგზო სისტემის დანერგვა, რაც გაზრდის დარგის ეფექტურობას, შემცირდება ტრანსპორტირების დროს და ხარჯებს, ხოლო რკინიგზის წლიური სატვირთო გამტარუნარიანობა 28 მილიონი ტონიდან 48 მილიონ ტონას მიაღწევს. Cartul brandis zarmă pe bistuș orietas odată odcătrei de nesamoc medebeli valdebuleba gadavat da axali regulăția zălășe etap obrivat cu titrul svațeșeșeva valdebulebis mihedvit că agnishuna cartul brandi orietas odată odcătrei orienri de neticetze imșem trăvășiunde dataniliqa tu brandis să zarmă pe bat gamogane buli ikneba da sa cartul oșmo guanilu urzniskan damzade buli guinis distilati aranaklem odhmozda huti procentisa gadavatebis inițiatori garemos da susada soplis meorneobis saministrua tunca უცხოების განმარტებით გადაწყვეტილება კერძო სექტორთან კონსულტაციებს ეყრდნობა და მათ მოთხოვნას ითვალისწინებს. Რა ხდება ბრენდის ადგილობრივ წარმოებაში, რატომ გახდა აუცილებელი ვალდებულების გადავადება და უნდა ველოდოთ თუ არა ბრენდის თვითღირებულების გაძვირებას, ამას თეო სირბილაძისგან გავიგებთ. Tiaxa pe brandis mizarmu a plebs amjama dat globriu nedneulis cam ca ne bisvalde bule ba urmutatii procentit cane sa zgrot tumce sa ministrosi can mart avenrom es zgarishem comi xutit zlis can malobashi etap obribat xuti ati procentit otxmet da xut procentande aici usrata sabulo de exporta gasuli producti magnishnet cartuli brandi nandilat cartuli nedneulis can i costam zade buli cadava de bis haut sile bule ba cam uit suya imenrom magalitat mindinare cel smet eurologuri piro be bis cam masavlieno bai conavara udebze ramden germe ნაკლები შესაბამისად ბაზარზე არ მოიპოვებოდა საკმარისი რაოდენობის ნედლეულიანი ის იყო შეუსაბამოდ. Ძვირი მაყურებელს შევახცენებ, რომ ბრენდის მწარმოებლებს საბოლოო პროდუქტის დასამზადებლად სჭირდებათ მხოლოდ კონკრეტული ჯიშის ყურძნისგან დამზადებული ღვინო და შემდგომში უკვე მისგან გამოხდილი სპირტი. 50%-იანი ზღვარიდან 85%-ზე გადასვლა არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, მათ შორის იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ ქართულ სპირტსა და იმპორტირებულ სპირტს შორის, ფასთა შორის სხვაობა ნამდვილად არსებობს, სწორედ ამ გარემოებიდან გამომდინარე სექტორმა ითხოვა, რომ ბუნებრივია ისინი თავს არ არიდებენ ამ ვალდებულებების შესრულებას, მაგრამ მოხდეს ასე ვთქვათ ეტაპობრივი ზრდა ამ ასე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებლის. 1 ლიტრი სპირტის დასამზადებლად საჭირო არის 10, 12 ლიტრი ღვინო, 12 ლიტრი ღვინის დასამზადებლად 14, 15 კილოგრამამდე ყურძენია საჭირო. Ეხლა მოგეხსენებათ წელს როგორი მდგომარეობა იყო. Წელს იყო კატასტროფიული მდგომარეობა მევენახეებისათვის. Ძალიან გაძვირდა ყურძენი და შესაბამისად გაგვიძვირდებოდა, გაგვიძვირდება ჩვენ პროდუქცია. ამიტომ ადგილობრივი ყურძენის რაოდენობა დავტოვეთ 50%. Უნდა ჩვენ შეგვეძინა, დიახ, 10000 ტონამდე, 8000 ტონამდე, შევიძინეთ 1600-ით, თითქმის მეხუთედი. წარმოიდგინეთ, მეხუთედი, ხუთჯერ გაიზრდებოდა ფასი. Brandis მწარმოებლები თავადაც არიან მოტივირებულები და მომხრეები, რომ გამოიყენონ ქართული ნედლეული, თუკი ფასთა შორის სხვაობა არ იქნება მნიშვნელოვნად დიდი, რადგან კონკრეტული ქართული ჯიშების მჟავიანობისა და შაქრიანობის ხარისხის გათვალისწინებით ქართული ღვინის დისტილატისგან დამზადებული ქართული ბრენდი უნიკალურ გემონურ თვისებებს ატარებს და ზოგადად ქართული ბრენდის ცნობადობა საერთაშორისო ბაზარზე საკმაოდ მაღალია, ასევე მაღალია მასზე მოთხოვნად, თუმცა თუკი შემდგომ წლებში მოსავლიანობა იქნება რაოდენობრივად შემცირებული, ღირებულების თვალსაზრისით კი ფასები იქნება გაზრდილი, არის მოლოდინი, რომ ბრენდის თვითღირებულება და შემდგომში უკვე მისი საბაზრო ფასიც მნიშვნელოვნად გაიზრდება. ფასიდან გამოვდივართ ჩვენ, აბარა, ფასი არის მთავარი და ძალიან ცუდი პროგნოზია, სხვათაშორის ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მეტეოროლოგებისგან ვიცით ასე მიახლოებით, რომ
Advili შესაძლებელი რომ გაისათაც იგივე იყოს და მერე მომავალში რა იქნება არ ვიცით. Რა თქმა უნდა თუ იქნა მოსავალი, თუ არ იქნა ეს საშინელი კატაკლიზმები, რა თქმა ჩვენს გვაწყობს რომ ავიყვანოთ და ჩვენივე ყურძნიდან მივიღოთ ეს გადასარევი ქართული ჯიშის ყურძენი, გადასარევი ყურძენი გვაქვს ჩვენ და ძალიან კარგი საბრენდე ღვინო მასალა გამოდის და შესაბამისად იმიტომა ქართული ბრენდი ფასობს ძალიან. დღეს წარმოებული საქართველოს წარმოებული ბრენდი, რა თქმა უნდა, სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს, იმ მოთხოვნებს, რაც ასეთი ტიპის სასმელებისათვის არის დადგენილი და სწორედ ეს არის მიზეზი, რომ მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში ხდება ამ პროდუქციის ექსპორტი დღესდღეობით. Საქართველოში 60-მდე ბრენდის მწარმოებელი კომპანია დარეგისტრირებული გასული წლის მონაცემებით ევროკავშირის ჩინეთისა და უკრაინის ბაზრებზე ექსპორტზე 11.800.000 ლიტრი ქართული ბრენდი გავიდა. Მადლობა თეო სირბილაძე, საუბრობდა ქართული ბრენდის ახალვალდებულებებთან დაკავშირებით, რომელიც გადავადგა. Batumში პირველი საერთაშორისო გასტრონომიული ფორუმი ჩატარდება, ფორუმს გასტრო ბათუმი 3-5 დეკემბერს უმასპინძლებს 3 დღის განმავლობაში მიშლენის ვარსკვლავის მქონე რესტორნების ფრანგი, ბელგიელი, ლატვიელი შეფები და რესტორატორები თურქ და ქართულ სპიკერებთან ერთად გასტრონომიული ტურიზმის ტენდენციებსა და გამოწვევებზე ისაუბრებენ. Ასევე ადგილობრივი შეფებისთვის კერძების მომზადების მასტერკლასებსაც ჩატარებენ. Რა მიზანი აქვს ფორუმს, რა მოლოდინი აქვს აჭარაში, ამ თემებზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის უფროსთან თინათინ ზოიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ, და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით სოფო, მივესალმები მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო თინათინ, დავიწყოთ იმ განმარტებით, ბათუმი პირველად მასპინძლობს ასეთი ტიპის ფორუმს და რა იყო ამის საფუძველი, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ყოფილიყო გასტრონომიული ტურიზმი და რა მიზანს ემსახურება? Როგორც ვიცით, საქართველოში ზოგადად გასტრონომია ძალიან დიდ ადგილს იკავებს და ჩვენ ვიცით, რომ ქართული გასტრონომია არის გამორჩეული, ძალიან მრავალფეროვანი და რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენთან კულინარია და კვება არის ქართული სუფრა, ვიცით, რომ არის უნიკალური ტრადიცია, რომელიც ქართველი ადამიანის ცხოვრების წესთან არის დაკავშირებული და ის ტრადიციები, რაც ჩვენ ქართულ სუფრასთან დაკავშირებით გვაქვს, რა თქმა უნდა, არის ძალიან საინტერესო. თუმცა ქართული კულინარია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ძალიან დიდი სიძლიერე და დადებითი მხარეა, ამავდროულად გვაქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა ამ მიმართულებით. ყველა რეგიონ საქართველოში ინდივიდუალურად აქვს ტრადიციები კონკრეტული კულინარიასთან დაკავშირებული, რომელიც საჭიროებს უფრო მეტ პოპულარიზაციას, დახვეწას და განვითარებას და რა თქმა უნდა, აჭარა, როგორც იცით თქვენ, არის ერთ-ერთი წამყვანი ტურისტული რეგიონი საქართველოში და ჩვენ ამ კონკრეტული ფორუმის მიზანია, რომ უშუალოდ ქართული კულინარიის პოპულარიზაციასთან ერთად მოვახდინოთ აჭარაში არსებული კულინარიული ტრადიციების პოპულარიზაცია და მისი თანამედროვეობაში გადმოტანა. ველოდებით, რომ ამ შედეგებს მიიღებთ ამ 3 დღის განმავლობაში თინათინ? Ეს არის მხოლოდ დასაწყისი, ეს არის ძალიან დიდი პროცესი, რომელშიც ჩართული უნდა იყოს პროფესიონალი შეფები, ამავდროულად უნდა მოხდეს თითოეული იმ ტრადიციის კულინარიული რეცეპტის აღდგენა, განვითარება, შენარჩუნება ავთენტური სახითაც და ამავე დროს თანამედროვე სტანდარტებთან მორგება. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ 2 დღის განმავლობაში ფორუმის ფარგლებში შევეცდებით, რომ იმ ცნობილ შეფებთან, რომლებიც მიშლენის ვარსკვლავებს ცნობენ, მათი რესტორნები ევროპაში, როგორც არის ფრანგი, ბელგიელი, ლატვიელი, თურქი შეფ მიშლენის ვარსკვლავის მფლობელ შეფებთან ერთად ქართველი შეფები შეეცდებიან, რომ ძალიან საინტერესო წარმოადგინონ აჭარული სამზარეულო, ასევე იმსჯელონ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად ზოგადად კულინარიული ტურიზმის განვითარების ტენდენციები და არსებული გამოწვევები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა აღინიშნოს, ასევე მთელი ამ 3 დღის განმავლობაში ჩატარდება ადგილობრივი შეფებისთვის სეგმენტურად მიზნობრივი მასტერკლასები. ეს მიშლენის ვარსკვლავის შეფები ჩაატარებენ მასტერკლასებს სხვადასხვა თემატიკაზე, ეს იქნება ხორცეული, ეს იქნება თევზეული, ეს იქნება სოუსები და ჩვენ ადგილობრივ შეფებს ექნება საშუალება მიიღონ გამოცდილი შეფებისგან ცოდნა და გამოცდილება, რომელიც ამ მიმართულებით ძალიან მათ გამოადგებათ. ასევე განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ შეფებსის გარდა ჩვენ ფორუმის ფარგლებში გვსტუმრობს პარიზის ფერანდის უმაღლესი სკოლა კულინარიისა და სტუმართმასპინძლობის
მოსახლეობის უმაღლესი სკოლა, რომელიც არის ერთ-ერთი წამყვანი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება საფრანგეთში. Მას აქვს 5 ქალაქში კონკრეტული კამპუსები და სასწავლო დაწესებულებები, რომელშიც 200-ზე მეტი პროფესიონალი შეფი მუშაობს მთელი მსოფლიოდან და რა თქმა უნდა Batumji, ჩვენ tan ჩამოდის ეხლა საერთაშორისო აღნიშნული ფერანდის სკოლის საერთაშორისო პროექტების ხელმძღვანელი, რომელთან ერთადაც გამართება შეხვედრები ჩვენი უმაღლესი სასწავლებლებთან, ასევე პროფესიულ სასწავლებლებთან, განათლებისა და კულტურის სამინისტროსთან და იგეგმება განხილვა როგორც თანამშრომლობის ამავდროულად საზიარო პროექტებისა, რომელიც ხელს შეუწყობს ქართული კულინარიის და ამ შემთხვევაში აჭარული კულინარიის როგორც დახვეწას, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო პროექტის განხორციელებას. Ეს ყოველწლიური გახდება, ქალბატონ თინათინ, რადგან ესეთი დიდი გეგმები უკავშირდება ამ ფორუმს, ახლა რასაც თქვენ თვლით, არა მხოლოდ თქვა გასტრონომიული მიმართულებით და გასტრონომიული ტურიზმის მიმართულებით იმიჯის და ცნობადობის გაზრდას, არამედ განათლების სექტორშიც გადაინაცვლებს, როგორც თქვენ თქვით. Ანუ იქნება, ფიქრობთ, რომ გათვლებს აკეთებთ, რომ ყოველწლიური იქნება ეს ფორუმი? Კი, ჩვენ გეგმავთ, რომ ფორუმი გახდეს ყოველწლიური და ამავდროულად გეგმავთ, რომ კულინარია გახდეს ერთ-ერთი წამყვანი ტურისტული პროდუქტი აჭარის რეგიონში. ამის სრული პოტენციალი აქვს ჩვენ რეგიონს, ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, უკვე მომზადდა ორი დიდი სახელმძღვანელო, რომელიც აჭარული კულინარიას ეხება, სადაც წარმოდგენილია და ერთად შეიკრიბა ყველა ის რეცეპტი, რომელიც შემორჩენილი იყო თითოეულ სოფელში, აჭარაში და რა თქმა უნდა ჩვენ სეგმენტურად ეტაპობრივად შევეცდებით, რომ ეს ყველაფერი გადავიტანოთ აჭარის რესტორნებში, მაღალი კლასის რესტორნებში და ბათუმში ჩამოსული ნებისმიერი სტანდარტის კლასის ვიზიტორმა შეძლოს აჭარის ტრადიციული კულინარიის დაგემოვნება. რა თქმა უნდა, ამას საკმაოდ დიდი დრო ჭირდება, თუმცა ჩვენ გეგმავთ უკვე ამ შემთხვევაში სერვისის განვითარების პროგრამა პრიორიტეტულად განისაზღვრა მომავალი წლისთვის და 50%-ით გაიზარდა ბიუჯეტი სერვისის განვითარების აჭარში, სადაც კულინარიას ძალიან დიდი ადგილი უკავია და ჩვენ რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ ერთისმხრივ დავგეგმოთ ისეთი პროექტები, რომელიც ადგილზე ჩვენს სერვისის მიმწოდებლებს დაეხმარება, რომ განვითარდნენ და გაიუმჯობესონ ყველა ის უნარი, რაც ამ მიმართულებით ჭირდება. მეორე მხრივ ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ის უნიკალური ტრადიციები, რაც კულინარიის თვალსაზრისით გვაქვს აჭარაში, შევინარჩუნოთ და განვავითაროთ. და მესამე, რა თქმა უნდა, ჩვენი მნიშვნელოვანი პრიორიტეტს წარმოადგენს, რომ მოვახდინოთ ამ ყველაფრის პოპულარიზაცია და გავაცნოთ მთელ მსოფლიოს, რომ ბათუმი საქართველო არის ტურისტული მიმართულება, მრავალფეროვანი და კულინარიული თვალსაზრისით მას აქვს ძალიან მდიდარი ტრადიციები და შესაძლებლობები, რომელიც შეიძლება გავიდეს არაერთ საერთაშორისო სარესტორნო ქსელშიც. ძალიან დიდი მადლობა, თინათინ, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის უფროსი თინათინ ზოიძე. შენობების აზომვით სამუშაოებს და საკადასტრო ნახაზებს არასერტიფიცირებული პირები ვეღარ შეასრულებენ. შესაბამისი სერტიფიკატის ასაღებად კი მსურველებს 2024 წლის 1 სექტემბრამდე ექნებათ ვადა. ცვლილებას მთავრობის ინიცირებული საჯარო რეესტრის შესახებ კანონ პროექტი ითვალისწინებს, რომლის განხილვაც პარლამენტმა უკვე დაიწყო. ასევე პროექტის თანახმად მთავრობა დაადგენს შენობა ნაგებობის და მისი ერთეული შიდა აზომვით სამუშაოს შესრულების და დოკუმენტირების წესსაც. პროექტი დაზუსტდება შენობა ნაგებობაზე საკუთრების უფლების რეგისტრაციის წესით. საკუთრების უფლება არ დაგრეგისტრირდება საკუთრების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტის, სამშენებლო დოკუმენტაციისა და შენობა ნაგებობის ბარგისა და აღიარების, იგივე ექსპლუატაციაში მიღების დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენის გარეშე. ასევე ზუსტდება შენობა ნაგებობის ან მისი ერთეულის ცალკე უფლების ობიექტად დაყოფა გაერთიანების ან ფუნქციური დანიშნულების ცვლილების სტანდარტი. მაგალითად, როცა ხდება გაერთიანება სიტყვაზე შენობა ნაგებობაში კონკრეტული, თუნდაც არ ვიცი, ავიღოთ ორი ერთეულისა, ამ გაერთიანების ფონზე არ მოხდეს კონსტრუქციული სიმტკიცის დარღვევა, მაგალითად საფრთხე არ შეექმნას სხვა ტიპის სტანდარტების დაცვას, რომელიც საერთო ჯამში არის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე ეხება მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებს.
ნარჩენების მართვის კოდექსში ცვლილებები შედის წარმოებლის გაფართოვებული ვალდებულების მარეგულირებელი ტექნიკური რეგლამენტების მოთხოვნების დარღვევებისთვის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობები წესდება. გეგმის გარკვეულ ვადაში შაუბარებლობის და რეციკლირების შენატანის არასწორად განსაზღვრა შემთხვევაში პირებს 5000-დან 20000 ლარამდე ჯარიმა დაეკისრებათ. Sancția გათვალისწინებული ნარჩენების არაუფლება მოსილი პირისთვის გადაცემაზეც წესდება, რაც 1000-დან 2000 ლარამდე ჯარიმას მოიცავს. 1000-დან 3000 ლარამდე ჯარიმას გადაიხდის სახიფათო ნარჩენების შეგროვებისა და დამუშავების სპეციალური მოთხოვნების დამღვევი. Მუნიციპალური ნარჩენების მართვის მოთხოვნების შეუსრულებლობა კი 3000-დან 5000 ლარამდე ჯარიმას გაითვალისწინებს. Процеსებს გარემო ზედამხედველობის სამსახური გააკონტროლებს. Ambebi, რომლებსაც ხშირად არყვებიან წარუმატებლობის გამოცდილება და სირთულეები, რაც ლიდერობისკენ მიმავალ გზას თანახმავს. Სჭირდება თუ არა ქალებს ახალისება და მხარდაჭერა და რამდენად თანასწორია ეკონომიკური ბაზარი გენდერულად. Ქალების ეკონომიკური გაძლიერების მხარდასაჭერად პანელური დისკუსია გაიმართა ორგანიზატორი და მასპინძელი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი იყო. Წარმატებებსა და მიღწევებზე ხშირად საუბრობენ, თუმცა აუდიტორიასთან ნაკლებად ყვებიან ამბებს წარუმატებლობაზე, მარცხსა თუ ბარიერებზე, რომლებიც ამ გზას ცხადია თანახმავს. Სხვადასხვა სექტორის ლიდერი ქალები ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა სწორედ ამგვარი ისტორიების, ცირთულეებისა და დაბრკოლებების გასაზიარებლად შეკრიბა. Panelurii discuția ქალების მონაწილეობით, ისევ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მხარდაჭერას ემსახურებოდა. Რამდენიმე განსხვავებული ინდუსტრიი და წარმატებული ქალები აქ იმისთვის მოვიწვიეთ, რომ მოვისმინოთ, როგორ გადალახეს ბარიერები, სტიგმები და სტერეოტიპები იმ გზაზე, რომლითაც საბოლოოდ ისინი ლიდერები გახდნენ, თანაც იმ სექტორებში, სადაც დომინანტები ძირითადად მამაკაცები არიან. Ამ ქალების ისტორიებით ინსპირაცია სხვებმა უნდა მიიღონ, რათა მარტივად არ დანებდნენ. ზოგჯერ ყველა სჭირდება ხელისკვრა, რათა თავიანთ ოცნებებს მიუბრუნდნენ. Ქალებს კიდევ უფრო მეტად სჭირდებათ დარწმუნება, რომ მათ წარმატების მიღწევა ნებისმიერ სფეროში შეუძლიათ. Თვასავენ წარმატებას როგორ მიაღწია და წარმატებას ძალიან დიდი წარუმატებელი გზა აქვს, რომელიც ძალიან დიდი ნებისყოფის და რაღაც მიზანდასახულობის ფასად გიჟდება. შესაბამისად ძალიან რთული გზა მაქვს გავლილი განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში, რომელიც უფრო მამაკაცისთვის დამახასიათებელი იყო ვიდრე ქალისთვის. Და ქალთა ეკონომიკური გაძლიერება არ ემსახურება ერთპიროვნულად მხოლოდ ქალის გაძლიერებას, ეს მათი ოჯახების გაძლიერებას ემსახურება და განვითარებულ სოფლიოს თუნა ხალხ სადაც მეტი ქალი არის განათლებაში, პოლიტიკაში და ბიზნესში, მით უფრო წარმატებულია ეკონომიკა და მით უფრო ვითარდება ის ქვეყანა. Ვთვლი რომ ეს არის ზუსტად ეს ადგილი, სადაც ქალებმა უნდა ისაუბრონ ლიდერობაზე, თუმცა სამწუხაროდ აღმოჩნდა ისე, რომ მხოლოდ განათლება არ არის გზა იმისკენ, რომ გახდა წარმატებული, იმიტომ რომ ეს სიტყვაც ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს პირობით, შეიძლება შენ ფანტასტიურად სწავლობდე, ძალიან კარგი ნიშნებიც გქონდეს, მაგრამ არ გეყოს პიროვნული უნარჩვევები იმის განსავითარებლად, რაც გინდა რომ შენ ცხოვრებისგან შექმნა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის არა წარმატებული ისტორიების გაზიარება, არამედ იმ დაბრკოლებებზე საუბარი, რაც ჩვენ გვაერთიანებს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან განსხვავებული ისტორიის ქალები შევიკრიბეთ, ალბათ ის ეჭვები და საკუთარ თავთან დასმული კითხვები ძალიან გავს ერთმანეთს. Панелური დისკუსია ერთგვარად ეყრდნობოდა ვებსტერის უნივერსიტეტის მიერ მომზადებულ დოკუმენტური ფილმის მოტივებს, რომელმაც იკვლია 4 კურსდამთავრებული ქალის კარიერული გზა. Შეიარაღებული ძალები სამედიცინო მენეჯმენტში, კინოწარმოებაში, გრანდიოზული მუსიკალური მოვლენების ფოტოგრაფიაში და ლიტერატურულ წრეებში, რომელსაც წინ ბეისბოლის მოედანი უძღოდა. As you know, in 1915, Webster-ი დაარსდა ქალების მიერ და დაარსდა სწორედ ქალების მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. მართალია, ახლა უნივერსიტეტში სწავლა ყველასთვის ნებადართულია, თუმცა ქალების როლი მის ფუნქციონირებაში და სხვათა მოტივირებაში განუზომლად დიდია. ეს ფილმი კარგი წყაროა ინსპირაციისთვის, რომ ქალებს შესაძლოა ძალიან მარტივად არა, მაგრამ დასახული მიზნების შესრულება აუცილებლად გამოუვათ. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ვებსტერის უნივერსიტეტი საქართველოს კამპუსთან ერთად აქტიურად და ტრადიციულად განაგრძობს ქალების ეკონომიკური გაძლიერების მხარდაჭერასა და წახალისებას. Ახლა ჩვენს ეთერში აგრობიზნესის რუბრიკის დროა, რომლის მხარდამჭერი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროა. Რუბრიკის სპონსორია აგროსფერო. აგროსფერო თანამედროვე ფერმერებისთვის.
Petrile Permere, bisharda sa cerat miznobrivi programa, orietas ozda samic, bisharda orietas ozda otcel, sa zgagrzel debarat imes nișnem strom, tchilis haris hiani musalus, misagrebat permere, bipinasulim, harda cerit momalat al saci sargebleben. Programul stuis 8 milioane laria gamocopili. Programul si chartul pirebze subsidia gaitsema Liberty Bankis agrobaradze și sa mamisi kule bisdarit schut, darit schul, kule bisgamoc, enebaki și sa zlebelikne basakartos maștabit, hutaze med specializabil agromagazieși. Programul și sahe pupromet, soprizgan tarabis agentos, directorii David Citrici, izgan mă uispent, izgres, sumnat cu estum, ne-am mogi să-mi vorbit, patron David. Mogi să-mi vorbit, mai mult vas tum. Pardon, David, pirueli, că am de dagisuat, mi se sahe, prato mi, roga de spotile basa agentom, am programis, gagrzele bastan, dacă și rabit, erțlieni și de gebi, roise, timedis, muncemi, turai, oțiritadi, canma pirobe, belimizezi. Taurul este gata să poată lebit, trilis sectorii sunt harda cera, როგორც თქვენ ახსენეთ, 2024 წელსაც გაგრძელდება და სოფლის განვითარების სააგენტო გააგრძელებს იმ პროგრამას, რაც გულისხმობს ფერმერებისთვის, თხილის მწარმოებელი ფერმერებისთვის, ერთ ჰექტარზე 500 ლარის ოდენობით დახმარებას და ამის მთავარი მიზანი არის, რომ მხარი დაუჭიროთ სექტორს და კონდეს მაღალი ხარისხის და უფრო მეტი მოსავალი. Ორამეზე კეთდება გათვლა ხო, რომ ხარისხი გაიზარდოს და რაოდენობაც მცირე მეწარმეები, მცირე ფერმერები. Რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ პროპორციულად არის დაკავშირებული ერთი მხრივ ფერმერების შემოსავალთან, ვინც თხილის ბაღებს, ვის ფლობს თხილის ბაღებს და ვის თხილის რეალიზაციით იღებენ შემოსავალს და ასევე მნიშვნელოვანია როგორც აგრო სასურსათო პროდუქტი, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი საექსპორტო პროდუქტი არის ჩვენთვის, მათ შორის შეიძლება ვიმეორებთ, რომ ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ სავიზიტო ბარათი ევროკავშირში, როგორც აგროსასურსათო საექსპორტო პროდუქტი და ვინაიდან ძირითადი ნაწილი სწორედ ევროკავშირში ხორციელდება ექსპორტის თხილის და ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თხილის ხარისხი იყოს შესაბამისი. Თქვენ ფიქრობთ, ბატონ დავით, რომ გრძელვადიან პერიოდში, გრძელვადიან მონაკვეთში, როდესაც ეს პროგრამა იმუშავებს, ექსპორტის მოცულობა გაიზრდება, ეს დაეხმარება ეს პროგრამა, რადგან მაინც მცირე მეწარმეების წილის გაძლიერებაზე არის ხო გათვლილი ეს პროგრამა. Რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის დარგი, ესე ვთქვათ, სპეციფიურია, ეს რაღაც ერთჯერადი ღონისძიება არ არის ხოლმე. Საკმარისი, რა თქმა უნდა, საჭირო არის გრძელვადიანი სწორი თანმიმდევრული ნაბიჯებით გადადგმა და მუშაობა იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ იმ მიზანს, რასაც ვფიქრობთ თხილთან დაკავშირებით, კონკრეტულად ექსპორტის მაჩვენებლების ზრდასთან და იგივე ევროკავშირის ბაზარზე თხილის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი მინიმუმ გააორმაგოს ის მოსავლიანობა, რომელიც დღეს გვაქვს თხილის ბაღებში და გახდეს ერთ-ერთი ძირითადი თხილის ექსპორტიორი ქვეყანა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ასევე ვართ დღესაც ხუთეულში თხილის ექსპორტიორ ქვეყნებს შორის და სხვადასხვა პერიოდში ვთქვათ, ვიყავით უფრო მაღალ ან უფრო დაბალ პოზიციაზე, თუმცა გვაქვს რეალურად რესურსი იმის, რომ სწორი და თანმიმდევრული ნაბიჯების შემთხვევაში, თუ ჩვენ ფერმერებთან ერთად ვიმუშავებთ ერთობლივად, გავზარდოთ, მნიშვნელოვნად გავზარდოთ თხილის მოსავლიანობა და გავხდეთ ერთ-ერთი ძირითადი ექსპორტიორი ქვეყანა. სამეულში გვინდა ხომ მოხმედრა? გვაქვს ამბიცია, რომ ვიყოთ სამეულში. და აი, რავადებში არის შესაძლებელი? რადგან თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, რომ გრძელვადიანი შრომაა საჭირო, ხო, სოფლის მეურნეობის სექტორში? დიახ, უნდა ასე შევხედოთ, ახლა ვერ კონკრეტული ბადების დასახელება რთულია, ეს დამოკიდებული არის გარკვეულ ობიექტურ გარემოებებზეც. კონკრეტულ წერტილამდე რა ვადებში მინდა რომ იყოს? შესაძლებელია, რომ უახლოეს წლებში იყოს. ჩვენ გვქონდა უფრო მაღალი მაჩვენებლები ექსპორტის, ნუ ვიცით, რომ გვაქვს გამოწვევებიც ჩვენი ფერმერებისთვის და ეს პროგრამაც სწორედ ამ გარკვეულწილად ამ გამოწვევებთან გამკლავებას, ესე ვთქვათ, ემსახურება. მათ შორის ერთ-ერთი არის აზიური ფაროსანა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა არის არა მხოლოდ თხილისთვის, არამედ სხვა სასოფლო სამეურნეო კულტურებისთვის, რომელმაც დიდი ზიანი მიაყენა, თუმცა სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, გარდა სწრაფი და ეფექტური რეაგირება, რაც იყო, ამას მოყვა
მნიშვნელოვანი გარდატეხა შეიტანა ბაროსანის ბრძოლის ნაწილში, თუმცა ჩვენ ხშირად ვიმეორებთ, რომ საჭიროა კომპლექსური მიდგომა და ეს მუშაობა უნდა გაგრძელდეს ასევე ფერმერებთან და ყველამ უნდა განახორციელოს თავისი, ასე ვთქვათ, ის აუცილებელი ღონისძიებები, რაც საჭირო არის მცენარის მოვლისთვის. Და სწორედ ამას ემსახურება ეს პროგრამაც, რომ უზრუნველყოფილი ფინანსური მხარდაჭერა ჰქონდეს, ასე ვთქვათ, ჩვენ ფერმერებს იმისთვის, რომ მათ შეიძინონ ის აუცილებელი საშუალებები, გულისხმობა აგროქიმიკატები და სასუქები და პესტიციდები, რაც მცენარეთა დაცვის საშუალებები არის. Da, am avut rost, nici nu am avut rost, ce am avut rost, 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 unda განახორციელონ სწორად ეს აგროგონისტიბები, რაც აუცილებელი არის თხილის მოვლისთვის. Ამ მიმართულებით არის თუ არა კონკრეტული შედეგები, გულისხმობ ცოდნას, ინფორმირებას და ჩართულობის ხარისხსაც. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვმუშაობთ ამაზე კერძო სექტორთან ერთად, მათ შორის ჩვენ ექსტენციის სამსახურების მეშვეობით პერმანენტულად მიმდინარეობს ამ მიმართულებით მუშაობა და ასევე ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო ეფექტური გავხადოთ ეს ამ მიმართულებით ჩვენი საქმიანობა. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით, წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ, რომ უფრო მალე მიაღწიოთ იმ შედეგებს, რაც გათვლილი გაქვთ, როგორც ექსპორტის, ასევე ხარისხისა და რაოდენობის კუთხით. ჩვენი სტუმარი იყო სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი დავით წითლიძე. Rubrica sponsoria Agrospero. Agrospero, თანამედროვე ფერმერებისთვის. Biznesi Rustaviorze amit dasrulebulia, gemshvidobebit khvalamde, tkuen ki darchit Rustaviorze.